მოგესალმებით მეგობრებო, დღეს რა თქმა უნდა ისევ Skin Club-ზე ვართ და $1000 გვაქვს დეპოზიტზე. გილოცავ კიდევ ერთხელ ახალ წელს შობას, ბედობას, დღეს უკვე 8 რიცხვია, გუშინ შობა იყო. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ ამ ახალ 2025 წელს და ბედნიერების და სიხარულის მომტანი იყოს თქვენთვის ყველასთვის. რაც არ გქონდათ ასრულებული 2024-ში, 2025-ში აღსრულებოდეთ. მოკლედ, დავალაიქოთ ეს ვიდეო აუცილებლად, არხიც გამოიწერეთ. ხო და $1000 გვაქვს მოკლედ რა. ახლა ჩემი პრომონეი იქნება, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერიცხებათ 7%-ის ემოდან. ეხლა შეგვიძლია უკვე ნელ-ნელა შევხსნათ, მოდი გავტესტოთ ისევ Doppler fight-ი. მივახსნათ ერთ სალი ვნახოთ რა სიზავს. არაფერი არ ქნა. რაღაც ეს $56. კაი, მაშინ გავხსნათ, მოდი 3 ცალი ჯუჯუცუ. იქნებ შობა რამეს. არაფერი. აჰა, კარგი. არ გვინდა მოდი ხა ეს ძალიან სკ გოდი არ გამიხსნე, კაი ხანე და მოდი მივახსნათ აბა ერთ სკ გოდ. არ მევასება ეს кейსი და არასდროს არ ვხსნი ხოლმე თქვენს გეცოდინებათ 1000-ში ერთხელ. აი, ამკიცებს რომ ეს არ უნდა გახსნა. კარგი, ჩვენ Snow Legends-ში, მოდი აბა ერთ ცალი გავხსნათ ეს. რაც აი ეს არ დაგვიგდო. ამან დაგვიგდო ხო წინაზე? ხელდათვანი. $180. უფრო ძვირი მეკონა ეს ხელთვანი, მაგრამ პროფიტია მაინც. კაი, რადგან პროფიტი მოგცა, მოდი კიდევ ერთხელ გავხსნათ, მისი დედაც ვატირებ. Onitaiji. ხო, ნუ $27. მეცაც არ ველოდა, მოდი ახლა აქედან პროფიტი რო გააკეთა ერთხელ. მეორედ ზოგადად ის ხოლმე გაფუჭება. ყველა кейსმა ზოგადად. საშინელებები დაგვიგდო აქაც. მეიჟორი გავხსნათ. ეს $1 გაიაქვთ თითქმის 99 ცენტით. კიდე რას გეტყვით ხალხო, იცით? Skin Club არის ოფიციალური სპონსორი HLTV Awards-ის რა, ანუ მოთამაშეებს და გუნდებს რაღაც ეგრე აჯილდოვებენ. იმაზე რა ქვია, დაჯილდოებაა მოკედა ერთ-ერთი მთავარი, თუ არა მთავარი სპონსორი არის და აღწერაში ლინკს დავტოვებ, სადაც თქვენ შეგიძლიათ ხმები მისცეთ. რაღაცები შეიძლება მოიგოთ კიდევ თუ არ ვწდები, თუ არა და დაიგირეთ. მაგრამ შეგიძლიათ გადაავლოთ რა. კაი. შემდეგი. გავხსნათ. რა გავხსნათ ხალხო? Who's crazy-ო წინაზე მიწერენ, მაგრამ ეს რო გავხსნა ახლა მე ერთი ცალი. ფული აღარ დამჩება არაფრის. და ბანძობები დევს მაგარი ამ Who's crazy-ში. აი შეხედეთ ხალხო, დააგდებს აი ამ ორ ცალს რომელიღაცას. აი მაგიტომაც ქვია Who's crazy, იმიტომ რომ Dragon Lord-ს Holy Medusa ნუ ეს ორი ისეთი ძვირი არა ამათთან შედარებით, მაგრამ ნუ ხო ხვდებით რომ არ დაადოს. მაგიტომ ახლა ტყუილს $100 დახარ, რომ ნახდა და მე და ჯობია რაღაცა кейსები გავხსნა. აი როიალიტის გავხსნი, რომელიც იგივე თემაა და ახლა $6-ს დამიგდებს, ამის დედავატირე, რატო დავაჭირე ამას? შენი დედავატირე. აი, კაროჩე. როგორც ვატყობ, აი ამ ხაზში ყველა ეგეთი кейსია. კი ბატონო, ესეც ეგეთია. საშინელებაა ეს ხაზი. აი ეს ხაზი არის გახსნათ არასდროს crazy moves. ანუ აწერია კიდევაც crazy move. აი $5-ში რა არ ძალიან მოინტერესებს. ვა, ეს უნდა გავრისკოთ. ეს გასარისკია რა, იცი რა ხდება? აი ბიჭო, ამ პატარა თანხაში კიდე გაურისკო, $300, $150. რატომ უნდა გავიგე? რატო? აჰა, გასაგებია. მე თუ აღარ შეხვალ რა, ეგაა თემა. კარგი. Which potion-ი გავხსნათ 3 ცალი მოდი. იქნებ გაუვარდეს და დააგდოს ერთი ცალი მაინც.
თითქმის ჩამოვიდა ეს. მაგრამ თითქმის ხო იცით რომ არ ითვლება. ძალიან ცუდია. Wings of Liberty-ს გავხსნათ, მოდი 3 ცალი. $80 რამეს ვიპოვი კიდე. არ გამიჭირდება. $80. ცოტა სიმბოლური ვახჩი. სიმბოლური ის არის რა. სიტყვა. ციფრი. $80 ხანი? $80 გვაქვს, ხო? რა გავხსნა 80? რამე $80-იანი გვაქვს? იმენა $80 რო შევაგდო? $10 აკლია, მაგრამ 80-იანი არ იქნება. აი აქ თუ არ არის, значит არ არის რა. აი აქ $70. ბიჭო, აი აქ რა ვიდეოს. ხო, ნუ აქ დებილობები ვიდეოს, მაგრამ მოდი გავხსნათ. აი ამას დამიგდებს, აი ხალხო, Mecha Industries ვორეთ. ნუ თითქმის ეგ. ნუ გამოვიცანი რა თითქმის. კაი, $15, ხო? აქ 15, აი, მოდი ეს გავხსნათ ერთი ცალი და გადავიდეთ upgrade-ებზე. ბევრი არაფერი. ეს რა кейსია ხალხო? ოზრინ დავაგდეთ ამ кейსში რაც იყო. Pickem Diamond Tire. შევდივართ ჩვენ სკინებში, ვყიდით იაფიან სამცალს. აი ესე. შევდივართ აქ და ვხსნით 4 ცალს. როგორც ხედავთ, გაგვივარდა ის დანა, კი არ დათხილდათ მანები. მაგრამ არა უშავს, კაია, მაინც გამისწორდა. ამოვიღეთ. კაი, წავიდა ბა აპგრეიდებში. ნუ რა გაისროლა ბოლო იმან. რამდენი $? 29, რა ის 29 შეაგდო ყველაფერი. 118 არა, 150 მინდა. აჰა, $158 გაუშვათ 400-ში. მარჯვნი თუ ქვემოთ, მოდი ქვემოდან დავიწყოთ ეს. მე როგორც ხედავთ, ქვემოთ ამ გაამართლა პირველ ჯერზე, დავაგდეთ ეგრევე $400-დან. მომწონს, რაღაცა ხოდზე ვართ. 131 არ გვინდა, ერთი ცალის დავამატოთ და იქნება $170. 170 უკვე 450-ში. 450-დან ვირჩევთ რას თუ არა აი ამ ხელთათმანებს და მარცხნივდებთ, ვაშუალებთ რამენაირად აი ესე და უშვებთ. მიდი რა დაგვიგდა ესეც. არა ეს არ დავარდა. ეს მარჯვნივ დააგდო ეხა. ნუ წაღანაც მარჯვნივ დააგდო რეალურად, მაგრამ ნუ მე აქედან დავიწყე და ეხა ზემოთ დააგდო. ეხა უჭერ მარცხნივ აგდებს. ამდენ ესე ძვირიანი დანები კერდა რა ხდება? მაგის დედას ვატირე რა, მე რა $300 ვერ გავუშვებ თუ რა გონია ამას 800-ში. აჰა, მოდი ვანილა იყოს. რა მინდოდა დასვი მარცხნივ, უბრალოდ მარცხნივ. აი ეს რა ვისწავლე ეს ჩამოწევები და გადაწევები. ძალიან ცუდია რა. 1000-ება. იყოს ეს M4 Factor New Hot Rod-ი. მომესკინე სოთა შორში ძალიან მარცხნივ თუ დააგდო უწევს დაბლა. აი ეს. მარცხნივ დააგდო ხალხო. ისე მარცხნივ. ეს დავაგდეთ ხო? $1175 $2500-ში. ეს თუ დავაგდეთ პროფიტია. დღევანდელი დღის. მაგრამ რა ჩავდოთ? აი ეს უნდა ჩავდოთ მინიმალური არის გამა დოპლერი. Butterfly. თითქმის 40%.
მაგის დედაც ვარ ჰა იყოს მარჯვნივ ორჯერ მარცხნივ დააგო გაჩერდი რა არ ჩახვიდე და აბარა 2006 წელს ბოლოს წამოიღო ზერონამა პროფიტი გვაქვს დღესაც წელს პროფიტები გვაქვს ძალიან მაგარია შენ ყველამ დოპლერები დავაგდეთ. ნუ გამაორბა. ერთმა. ეს დოპლერი ყოფილა, გამა დოპლერი არ დოპლერი ყოფილა. ესაა გამა დოპლერი. ნუ პროფიტი გვაქვს დღესაც გილოცავთ. დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად არხიც გამოიწერეთ და აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტ დაგერწება 7% ზემოდან და HTL Awards-ის ლინკსაც დაგიტოვებთ რა, აქ რო გადახვალთ ესე prediction-ები შეგიძლიათ გააკეთოთ რა, თანთოვზე იარი, მაგათ event-ოვზე იარი და ასე შემდეგ რა, სულ არის აი ესენი რა. დავტოვებ ლინკს აუცილებლად და შეგიძლიათ სკინებიც მოიგოთ თუ გაგიმართლებთ. დღეს დაგემშვიდობებით. აბა თქვენიცით ლინკები აღწერაში იქნება უცბად. ნახვამდის. სტივით მაგარეთ ავტორიზაცია ხალხო ეს არ დაგავიწყდეთ.